გამარჯობა. მინდა გაჩვენოთ კიდე ერთი თიანეთის მიწა, რომელიც არის ჩაფლული სიმწვანეში, ბუნებაში. საოცარი ადგილია. ეს გახლავთ სოფელი ჩაბანო. მოსახლეობიდან მიწის ნაკვეთი არის დაშორებული დაახლოებით 200 მეტრით, 250 მეტრით. აქვე მოდის გზა და ამ გზის პირიდან გახლავთ დაახლოებით 200 მეტრში. აი არ ვიცი რამდენად ჩანს კადრში. აქ გადის ზედ მიწის ნაკვეთთან ახლოს გადის ელექტროენერგიის ბოძები. უბრალოდ ბუნებას დააკვირდით, რა სილამაზეა ირგვლივ. იდეალური ადგილი არის საცხოვრებლად, საკოტეჯედ. ასფალტიანი გზა მოდის მიწის ნაკვეთთან დაახლოებით 400 მეტრში. სამანქანო გზა თითქმის ბოლომდე შედის მიწასთან. არის ულამაზესი, უმშვენიერესი ადგილი. როგორც გითხარით, უკვე ელექტროენერგია ადგილზე არის მისული. გზაც, მისასვლელი გზა არის. აი მივაახლოვებ კიდე ერთხელ, ზუსტად ეს ადგილი. მსურველებმა დაგვირიგეთ.